აი, გამიჩერეთ რა. კი, გაჩერებული. თანხა მივერთით. დიდი მადლობა, გაიხარეთ. ისა, თქვენ თქვენი მობილურით გაქვთ ისა გამოძახება? კი, მობილურით. შეფასება რომ დამიწეროთ რა გიხვეწებით. კი, აუცილებლად ხუთი ვარსკვლავი. მადლობა ვარსკვლავებისთვის, ისა მანდ არის კითხვარი იქნება რა, ეგრევე გადაყავხარ გვერდზე და ბარემ კითხვარი. ვიცით რა, დრო არ მაქვს ეხა და არა, ისა რა ქვია, ორი წამის საქმეა ხუთის. კარგით, მაშინ უცბად ვიზამ. იმის დასამტკიცებლად, რომ არ ხართ რობოტი, მონიშნეთ ფოტოები, რომელშიც ჩანს ხე. <laughs> ხო, ეგ რა არის, იცი ეხა ეგ ვერ ხვდება, ხარ თუ არა. არა, მე რო გიყურებთ ეხა ხო ხვდები რობოტი ხარ თუ არა, გაიგეთ, ეგ თვითონ რობოტია და რა იცის მაგრამ. ეგ ხარ თუ არა რობოტი. ხო, კარგით, გადავალ მაშინ კითხვებზე, ხო? ხო, გენაცვალე, ხო. უკაცრავად? არა, ისე კი არ გენაცვალე, რომ რამე დაუკრიფავში გადავიდე, ან უბრალოდ გენაცვალე რა, აი, ხო არის რო ადამიანურად არის ხოლმე, რომ აი ესე უბრალოდ გენაცვალეს ხო, კარგით, გავაგრძელებთ. ეკეთა თუ არა მძღოლს პირბადე, კი, ატარებს თუ არა უსაფრთხოდ, კი, იღიმოდა თუ არა. იცით რა არის, ღიმილს თუ მოვნიშნავ, ავტომატურად უთითებს, რომ პირბადე არ გეკეთათ და რომელი გირჩევნიათ თქვენ? ღიმილი გამოუთითებ. ხო. ღიმილი გამოუთითებ. მორჩა სულ ეს იყო, კარგით. არა, კიდე იქ, აი მიყევით ბმულს, იქნება კიდე რაღაც. კარგით, მე ჩქარება თქო, ნუ კაი. მომსახურების ზოგადი შეფასება, რა დავწერო, ნუ ძალიან კმაყოფილი ვარ. რა? 130 სიტყვა უნდა დავწერო? კი, აუცილებელია რა, აი მარჯვენა მხარეს შეგხვდებათ, წითელი ფიფქი არის დახატული და აი რომ მიყევთ მაგას. იყო თუ არა ავტომობილში სისუფთავე, კი. იყო თუ არა მანქანაში სადეზინფექციო ხსნარი, კი. იყო თუ არა მძღოლი სასიამოვნო პიროვნება. ხო, კარგი, კი. აჰა, გთხოვათ თუ არა მძღოლმა კითხვარის შევსება, დიახ, განაცხადეთ თუ არა თანხმობა, დიახ, შეავსეთ თუ არა კითხვარი, ვაიმე, რომ არ დაგთანხმებოდით, ხო არ მოვიდოდი ამ კითხვებამდე, რა არის, ქონდა თუ არა ჩართული სასიამოვნო მუსიკა. აქ რა დავწერო ეხა? ქონდა, დიახ, ჩართული ქონდა. კი, რა ვიცი ეხა, ფანოღი, სად მე რატომ მიყვარს ფანოღი, იცი? აი, როგორი სიმღერებია, იცი? აი გულსაც რო სიამოვნებს და ყურსაც, ორივეს რო სიამოვნებს ერთად. ახ თქვენც გიყურებდით, გსიამოვნებდათ. აი ეგ არის ქართული ფანოღი რა არის, იცი? ქართული ფანოღი. შემაწუხებლად ბევრს ხომ არ საუბრობდაო კითხვა. კარგით. სამ საათზე თუ დალია მძღოლმა წამალი. რა კითხვა არის ეს უკაცრავად? ო, ეგ მე ჩავამატე ეგ კითხვა გაგახარა ღმერთმა, არ მახსენდება ხოლმე და ეხა კაი ქენი რო გამახსენე რა, დავლევ ცოტა ხანში. ანუ დალევთ, კი, დალევს. კი, დალევს თქო მივუთითე. გინდათ თუ არა კითხვარის ელექტრონული ვერსიის ელ-ფოსტაზე გამოგზავნა? არა, რა თქმა უნდა. ვაიმე, კის დავაჭირე. აუ, მიუთითეთ ელ-ფოსტაო, მიუთი. მე ჩქარება თქო, კოდი გამომიგზავნეს ელ-ფოსტაზე რა გჭირთ. ვსო, მორჩა. მორჩა, ისა გააგზავნეთ? გავაგზავნე. და გადაიგზავნა? გადაიგზავნა. კი ბატონო, ვსო, მორჩა, ეგ იყო. 45 ლარია თქვენზე. წეღან ფული ხომ მოგეცით კაცო? წეღან რომ მომეცით, რას ქვია? მოიცა ეხა რა არის, ახ თქვენ გიკვირთ აქ თუ ვერ გავიგე ეხა რა საქმე. წეღან ამდენი ხანია აქ ვართ და ვიცდით და ეხა ვერ ჯერ ამდენი ხანია ავსებდით მაგ კითხვას და ჩვენ დროზე ვართ გენაცვალე მიბმული. ჩვენი ტარიფი არის დრო. ჩემი ბრალია. თქვენი ბრალია რა ეხა ვიცდიდით და ასე მოუწია და რა ვქნა ეხა დრო არის აქ ტარიფი გენაცვალე. დრო არის, დრო, ტარიფი გოგოებო.